ია, უჭებულა კიდე ამი დედა ვადინე. ბიჭო, ჩაადი მიდი თითილო კანთა. უბორნიაში თუ გინდა თორემა მერე რიგი დადგება. მივაფსდი უკვე. სად დაგასო? შკაფში. სად მივაფსდი? შეჩემისა დაბლა რომ ხორქლია ვაგიდი გადი ბოსელი გვერდე მივაფსდი. ოჰო, გამისდა გული. ბიჭო. ნემლო სად არის? რავი, დილიდან ეცა სადღაც. ეტყობა მკითხავთან წავიდა, გუშინ ძალიან იწევდა, ხო იცი? ვაჰ, კაცო, როგორ მოვაგვარო მაგი დედა ვადირე. სულ შენი ბრალია ყველაფერი. იას, მე რა შუაში ვარ, მე გავგზავნე იქ. შენ კი არ გაგზავნე, მაგრამ შენი რო არ მეშინოდეს, რომ ხომ მეყოლებოდა აი ესე ერთ მუდში შეკრული შენი და. ეგ მართალია. თავიდანვე უნდა გეცემნე და ყველაფერი თავის ადგილზე დალაგდებოდა. გაიგე შენ? რო ვერ გერევი მერე? ბოთე ხარ, ბოთე და იმიტომ ჟატი არა გაქვს, ჟატი. თორე სინამდვილეში უფრო მეტი ჯანი გაქვს, გაიგე შენ? შენ აი ხედი აქეთ, აი ზედმეტებში თუ არა გადახვალ. იგრე რომ მე არ მეწყინო რა. და ჩემ დას მიუტოკებ და თავის ადგილზე მიაგდებ. კარგი იქნება შენთვის, ოღონდ მე არ მაწყენდო, გაიგე? რანაირად საკაცო, არ შააგინო, არ დაუყირო და რანაირად უნდა მოვაგვარო ეგრე, ჰა? მართალი ხარო, პრინციპში ეგ ძნელია. აგე, ჩემ ცოლსა სანამ სამი ძმა არ უცემე და 11 ბიძაშვილი, ეგრე თავი არ დამანება. დღეს დარეკა რომ შენი არაფერი არ მინდაო. მოდი თავი დაგვანებე ოღონდ დაცაო, რავი, მაგი დაცო. კოჩახ შენა მაგრა გიწვალია ძმაო. მაგრად. ივოლი არ არის, ძნელია. ეხლა უნდა წავიდე, მაგათა. ჩემი ზედა მაქვს მანდა რა, ირმები ახატია ეგეთი კარგია ზამთრისა და ჩვენი საგვარეულო ბეჭედიან ტასო ბაბო დედისა რა. ეგ ტყიტაშვილები საგვარეულო ნივთია ჩვენთან დარჩე. ეგ უნდა წამოიღო დანარჩენი მაგათი იყო ყველაფერი, არაფერი არ მინდა. მოიცა, რა გამოდის რომ სამუდამოდ ჩემი საცხოვრებლათა ჩვენთანაა? რათა სამუდამოდ, კაცო, მე სახლი არა მაქვს ჩუმლაკში. აგე, დედა ჩემი ხო იქა ცხოვრობს, მაგი ქმარი რო უცემე იმის შემდეგ გამააგდო და ჩემთანაც ცხოვრობს სახლში. ხო და ეხლა წავალ. იქ მარახლიდან ავცემ, შაურიგდი მეთქი, შაურიგდება ქალიც გადავა თავის სახლში და მე კიდე შევალ ჩემ სახლში, კაცო. სიკოლია გოგო ძალიან უყვარვარ ბალღობინამდე და პირველ კლასიდან უყვარვარ, არ გაცხოვილა ეგ გოგო და მე მელოდე. მოიყვან ცოლსა და ვიქნები გამრიელათა რა. საჭმელი რა გვაქვს ახ საჭმელი. აჯობსანდალია. აჯობსანდალია რა იცა კიდე. ჰა? არა, ჩემი კარგი მეთქი. ეგ მაგრა. შვილო, ეთო. შენა საჭმელსა გოგიტასა უმზადებ ხოლმე? ხო, მარა. მე მნი არ შეიძლება რომ ერთხელ მამასაც გაუმზადო შე ვირიშვილო შენა. არ შეიძლება მამი ჩემთვის დატვირთვა, ორსულათა ვარ. აი მე როგორ წამჭამა ტვინი, რომ ნეტა როდემდე უნდა გაგრძელდეს ეგ ამბები. კიდე 7 თვე. აი დედამო. ე დედა შენი კიდე ჩავარდა იმ ობორნიაში, ახლა ხო მაინც აღარ არის რიგები, იო? მე გარეთ ისმის შენი ჯაჯღანი. აი ეგრე უნდა ელაპარაკო ამ ორსულ ბალხსა, ჰა? კარგი, გადმოვალ შენზე. ერთი მითხარი შენც ფეხბძიმეთ ხო არა ხარ, არა მქნა. რაღაცა ეგრე მაიმუნურად დადიხარ შენა რო, რავი. მე გოგიასი მაინც შეგვწყვეს, აგე გიყურებს. ჯო, მა რომელი დაქალები შენ დაგრჩა, ჯო, რო იძახი დაქალთან მივდივარ. შაშა ბოლო ზარზე მარტო გაიყავი ბანკეტზე. ვისთან დადიხარ შენ? მე მიდი შვილო, ჩაი გამიკეთე, თორე მე ამისი ნერვი არა მაქვს. რა იცა, დაიცა, ეგე შენ მაქმარმა გოგიამ დამიბარა, მიხედეო და მე რომ მოკვდები, ჩემ ცოლსაო. მივხედე გოგი, მაგრამ რაღაცა სამაიმუნო დაძრება ესა. თან ახო ხედავ როგორი ელასტიური გახდა ამ ბოლო დრო. ჰაიდე დაუტი რა. მე არ ვიცი ახლა. აი შეიძლება თუ არ დამისხავ ჩაისა, მე დავასხავ ამას ამ დუღარესა. რა დამრაზობ? არ შეიძლება ერთხელ გამიკეთო საჭმელი, ჰა, მაგრამ არ მინდა რამეს ჩამიყრი შიგა. რაო? ესა მკითხავ ხო არ გითხრა რომ აი სიდედსაო ტკბილად მეეკეციო, ჰა? არ მე აი კარგი კი შენ რა იცოდე. მე თუ ეს არ გათხოვდებოდეს და მამკაცი თუ გინდა რა. სად აგდია კაცო ეს მკითხავი, ჰა? დედა, ეს ვის გადავიყიდე, რა კაცო? აი წერი ხარ შენ ორის ნახევარზე ხوار. ხوار წერი ხარ ორის ნახევარზე და რა გინდა კაცო დღეს? მოდი გელეცვალე ხوار და გიმკითხავებ სხვა გარვაჩე რა იყო, რა მოგივიდა? კაცო, მაინც არავინ არ არის და გავიშვი ურიგოთა შენაურულად არ შეიძლება? ხო, შინაურულად მე კი ვიცი შენ სად გაგიშვა, მაგრამ მოვიდა აგერ კოლა და კოლა გაგიშვებ შენ კაი ადგილას. რა გინდა გამოგა? ხო, რა გინდა უთხარი? კითხავს ველოდები. ხო. გინა გიმკითხავ რა გელოდება? ხო. ნეტეთი შენ რა იცი მე რა მელოდება? აგე, კოდა თუ რო წერია ვერ ხედავ. დედა რა წერია? რაო? კარგი დამოძალგე ხოლმე. უი, რა წერია ეს? ეგ თუ ჩემ ძმას არ უთხრა რა. პეგებს აწვე მამჭამს. ხო, აბა. იცი შენ მაძმამა, თვითონ დამარიგა. რა გინდა ქარო ახლა ვერ გავიგე. მე ნამკითხავებ კარგად სახლში არ შემოუშვებ. ხო. შენა ბიჭო, ნივაში ძილი ხო არ მოგენატრა, ჰა? ნივაში არა, მაგრამ შენ არა მამენატრა. წამო სახლში რა. არცადაც არ წამოვა. ჭკუით იყავით, თორე დაგავხე ეს მაღაზია. რას აკეთებთ, რას? როგორ გეკადრებათ კაცო? გაუმთხილით ერთმანეთს, გაუმთხილით კაცო, ცოლ-ქმარი ხართ ბოლოს და ბოლოს. ბოლოს და ბოლოს მაღაზიის ინტერესს გაუმთხილით პირველ რიგში, ხო. მოგე? აი ახლა მე მას სახლში მივათე. აი იქ დავაგდებ და შენ იცოდე უჩემოთ რა იქ არავინ და გამიში განოხელი. წამოდი. გამიში მე კი როგორ მόνემ მე ვიცი შენა. თქვენ ამოწყდით ერთ დღეს თქვენ. ეს ვის გადავეყარე კაცო, ვინები არიან ესენი? რას უძლებს ეს კოლა, ჰა? მალადეც კოლა შენ, მალადეც. უიმე, რა მოჩვენებასავით შემოვარდი ბიჭო, ჰა? იმე გამიხეთქე გული, ეს ღამდა ჩემ ავადმყოფ გულსა, ჰა? მოჩვენება მარა ვარ შენ ჩემისა. რეებს აკეთებ მაგრამ. რეებსა და ფულსა. აბა შენ რო დაგვიტოვე 0.6 და 3000 მანეთი, ესე ყოფა ამ ხელა ოჯახსა. გეუბნები შენა. წამოგიყვან აქა და მოხვდები დაბლა სართულზე. დამანებე თავი, ჩემი საქმისა მე ვიცი. გოგო, დაგიჭერენ აფერის სტუმაზე და მოგიყვანენ აქა. ბევრს ნუ ლაპარაკობ შენა. აი ისიც გეყოფა ის ქალბატონი რომ მოგივიდა მანდა. ხართ ეხლა ერთ ამბავში არაა? ვინ ქალბატონი ქალ? ვინა და მაროს გეოგრაფიის მასწავლებელი. წინა კვირას წამაიღო ბაშმაკი, ხო? ო, და ხართ ეხლა ერთ ამბავში არა? ხო შეხვდით ერთმანეთსა? ვინ გეოგრაფიის მასწავლებელი? ნუნუზე ამბობ? მოკვდა უკვე? ხედავ შენა. კი არ შემეხმიანე ეგ შობელ ძაღლი. წავედი მე. სად აგდიებ? რა ხო ერთი საწახვიდი კაცო, აი მიგაშიკვდილებთ ორივესა. მე თქვენ არა მოგაღვინთინოთ. აი ეშმაკმა იმ კუპრიდანა. მე ვიცი რასაც გიზამთ თქვენა. აგი რა მინდოდა? არა მომეღო ენა და ყოფილიყავით ჩუმად, ჰა? ნელა, ქალო, ნელა. ნელა მოსვე გარდაეჭ, თორე მეორე იტყვიან, ეგ მიხომ სიდადლით დაახჩო. შენა მიხედე შენ თეფშსა. ნუ გეშინიან არ დავიხრჩობი. ვინ მომცა მაგი ბედი რა არის შენა კარტოფილი მეტი არაფერი გქონდა. მითხარი არაფერი გქონდა სახლში. კარგი. რამდენი ხანია ესე ტკბილა და არ გვისაუზმია. მომენად რა. ბიძა ჩემის ჯაჯღანი მაკლია, დანარჩენი კაია. ვიმე ენაცვალოს დედა. ძალიან გაუტკბა მაგასა გერმანია. აი მე არ ჩამიყვანოს იქა თორე მე ვიცი რა დღესაც დავაწე. მე დაანებე იმ ბიჭს იქ მაინც თავი გო. აბა თუ დააყენოს კაცი იქა გო. ჩაი დაგიმატო? არა შვილო არა, ძალიან მეჩქარება, ჩემი დაქალები მელოდებიან, აზა და ნორა. დაიცა. ვინ აზა? შენ კლასელი რო იყო? ხო. რა ხო, ეთერი ხლა არ გამაგიჟო. აზა შარჩანან დაუმარხეთ, ჰა? უიმე ისა მამამისი არ იყო ბიჭო, ჰა? რა მამამისი იყო, მაგრამ უშოი მიქონდა ქალის სურათი წინა. დედა იყო მაშინა, დედა, ხო, დედა, აზას დედა, ხო. უნდა წავიდე ვენახში მეცა. ი ბიჭები, გენო და გოდერძა უპატრონთან მყავ ორი დღეა დაყრილი. რაო, მიხო, მკითხავ რა გითხრა, კარგი მოსავალი იქნება წელსაო, ჰა? შენ აიცოდე ხრა არ გამამტყო, კარგი იქნება რა. წამ! მე იქით მივდივარ და ერთად წავიდეთ, თაცი არ გინდა? წადი შენა. მე მოგელისთან უნდა შევიარო, ბამბანერკას ავიღებ ეგრე, ხელცარიელი ხო არ მივალ გოგოებთანა. მართალი ხარ. კაი გამახსენე მოგელა, მეც გავილი იქა ბიჭები, რამდენიმე დღეა იქ ხალხზე და პურზე მყავ, კილ გაიაუღებ, რაღაცეები იქნება, რავი. წამ. თუ მკითხავთან დაჯდები კიდე, მამი, ჰა? შენ არ მიგიფსა ეხლა მამაზე ეჭატაყლა პუშენა. კარგია შულო კვერცხი. წამ, მოდი. კარგი ხო, აი, უჩემოთა ნაბიჯსა რა დგავს. მკითხავმა ხო არ გითხრა რომ სიდეთსაო გაუფრთხილდიო, ჰა, ბიჭო, ჰა? წამო, შენ უნდა გამამტყო რაღაცა. აი რე შენი რედიკული. წამო. მოვდივარ. მოდი ჰა, გამიძეხ წინა. აჰა, წავედით, მიდი. მიდი ჰა, კაცი. როგორ დატკბდნენ ესენი, გო, როგორ? ძალიან მიხარია ოღონდ. მეტაი ერთი შენა რა. ოხ, სადა ეს ქალი კაცო, ჰა? სადაცაა მოვა ეს პირველი კლიენტი და სანამ ეს გამოეწყობა, მე როგორ გამოჩენო ნეტავს? არა მომიწევს ანეკდოტების მოყოლა მეგრელებს ვატყობ მე. ვაი, ქალბატონო ეთერი თქვენ ხართ? შემოვალ ეხლავე მოგელასთან ავარ და გამოვალ. გაუმარჯოს მოგელი. ვაი, მე მიხო თქვენი ერთად? რა გაგიკვირდა შიშობერძაღლო შენა სიძე ერთად არ დადიან თუ როგორ? არა, როგორ არ დადიან კაცო, მე დავდიოდი ჩემს ძეთან ერთად კინოში. ისა მაგ ფანტომასი მაგ ნანახი მაგასთან ერთად, კი, ფრანგული. მალე წავა, მალე. ხო და მე მეგონა თუ გაგვიგოთ და შემეშინა კაცო. არა, არაფერი გაუგიარა. რა მორდე სამბანებით და ჯურჯურეთ მანდა თქვენი კარგი რა ყდება? ხო კარგად ახართ მანდა. არა მისას მიხოს მე დაცვალე. შენ ხო კარგად ხარ შენ? შენ ეხლა თავი მანდა სერიოზულად გეკითხებით რა მე ხო არა მაცხია ეგ გამოგლეჯილი ხო არა. ეხლა სისულელებს ნუ ამბობ შენა. დროზე წადი, დროზე იყიდე თუ რამე გინდა და წადი გენო და გოდერძა გელოდებიან იქა. გელოდებიან ხო, გელოდებიან. გაკითხრა იცი მე ბევრი მაქვს საყიდი ჯერ შენ იყიდე და მივხედავ ჩემ თავს. რა გენაღლება რა? ამდენ ფულებს ახარჯებ იმ გენოსა და გოდერძას ამ სასმელშიაც კიდე. მაგაში არ გეთანხმებით მე თქვენ ქალბატონო ეთერი? მე რა დამეთანხმები რა, რასაც ბევრს გაყიდი, ეგ არ არის შენი ხეირი. კი, მაგაში მართალი ხართ კი, გეთანხმებით. საოცრად გონება მახვილი ქალბატონი ბრძანდებით, საოცრად კი. ერთი ამათ უყურე, თქვენა რაღაცა, რასა მაიმუნო, პეტერაკა, როგორ სიამტკვილობით ახართ ერთმანეთს. ეხლა შენა იცი რა გითხრა, აი დროზე მიდი, ჩაულაგე თუ რამე უნდა. რას მიყურებ, მე ვიხდი რა. დაიცა, მე მესმა თუ შენ იხდი. მე ვიხდი მეთქი ბიჭო, მე სანამ გადამიფიქრებია. მიდი ატაკე პარკში ბიჭო, აგე სამი კონსერვი ტომატისა, სასისკი, მოწოწილი კი გინდა? მე რა რაცა იქვია მაგიდე. მდოგვიგლიჯე სამი ცალი ეგეცა, მალაკო, 1 20 25 ცალი ხინკალი და რავი გრეჩი ხაც მოხარში. იყვი რა, თუ კი შენ იხდი და 1 კილო გოგირდი ამითული. გოგირდი სად მაქვს კაცო მე? რაც გინდა გოგირდი? აბა, გველი შამამეჩვია სახლში და თუ არა ურჯულე. აი, მე კი მეკუთვნის შენიდან. აი, დროზე გაისტუმრე, სანამ აი გადამკეტვია რა. კი, ახლავე ქალბატონი მეთერი, ახლავე. ვითომ სიწყნარეა სახლში, მაგრამ აი რაღაცა უცნაური ხდება. რა ვიცი, აბა რა გითხრა. მამა შენი კი ჩვეულებრივად წავიდა ვენახში, მაგრამ ეს ბებია შენი რაღაც მართლა უცნაურად დადის. დილით გამოპრანჭული გადის, საღამოთი გვიანა ბრუნდება გენაცვალე. რა ვიცი, ვინმე ხო არ გაიჩინა, რო გათხოვდეს მაგრად უნდა ვიცინო. მაგაზე შენ კი არა და მთელი სოფელი ციცინებს და ღმერთმა დაგვიფაროს მაგისგან. რა ქნას ბებო, მთელი დღე სახლშია და ქალებს ნახულობს, ახალგაზრდობას იხსენებს დედა. მერე მაგას რა ჯობია, კაცო, გაიხსენონ, შეხვდნენ, მთავარია თუ რავი ახსენდება. როგორ მხიარულად ახართ გოგუებო? აი მე და ბაკურა რო ვიყავით აქა მაშინ კი არა მხიარულობდით ხოლმე ეგრე. როგორ არა, ციო? ძალიანაცო მხიარულობდით? არა, ეთო? ჰა? ძალიანაცა უმხიარულობდით ხოლმეო. ე გოგოებო, რო იცოდეთ, რა გემრიელი ლობიო გავაკეთე, თითებს ჩააწობთ შიგა. აი მე რა იცოდი ციო რომ ლობიო მინდოდა. სად არის ლობიო? არ გადმამიტანია. რატო გო? გადმეგეტანა და იქნება და ჩვენ ჩავაწობდით თითებს. ბაკურამ უკვე ჩააწო თითები, მაგიტო გადმოვედი რომ გადმამეტანა. ხო და ტყუილად გადმოხვედი? უიმე, ის კი აღარ მახსოვს გოგო რისთვის გადმოვედი მართლა. მოგენატრეთ ალბათ. ჰა? ჰა? მოგენატრეთ ალბათ, ციო არა? ხო, მომენატრეთ, როგორ არა, აბა როგორ ახართ გოგოებო? ჰა? კარგად, ციო, აბა შენ როგორ ახარ? მე ამას ეხლა არ ახსოვს არაფერი და ეთერას ხნისას ემახსოვრება რამე? ძალიანაც კარგად მახსოვს. ჩაი დამისხი. გოგიტა სად არის? გოგიტა სად არის? ჰა? სამსახურშია ციო, სად იქნება? მე დედა მოუკვდეს მაგასა როგორ აწვალობს. ისე რომ მოდის ხოლმე გოგოებო, ხო უვლით, ხო ეფერებით ჩემ ბიჭსა. მე მან ასავშრებით ციო, მაგაი კითხვა უნდა? ჰა? მეფერებით! აბა როგორია ბიჭო, ხალმა ვიწყდება. უნდა გამახსენო ხოლმე რა მოგივიდა. ხო ვარ, შუშაბანდის ვამბივიდა. ისეთი ვარდი ხართ რომ ჩემი ძმაკაცის სიდედი რომ არ იყო, გაგიბრანჯებოდი პატარაში. შეგემურაზო შენა. დიდი მაიმუნი ვინმე ხარ აი. მე მზათა ვარ. მზადა ხართ ხო? ხო და სადაცა მოვააგე პირველი კლიენტი და აბა თქვენ იცით ქალბატონო სიტანუშა. ხო არ დამასტრო ვინმე. გამარჯობათ ქალბატონო ისა. რა ქვია ბიჭო ამასა? სიგანუშა. მაგრამ ხო გითხარი კაცო შენ ხوار ხარ ჩაწერილი და ხوار მოდი. ყავა მინდა კაცო. ყავა ხო. ყავა ხო გააქვს? ჯერ არ მაქვს მოდუღებ. მას რა არის? ეს სხვისია კაცო. სხვისი არა ისა კიდე. დედა ეს ვინ არის? ვინ არის ეს გადარებული? აი შეხედე ბიჭო. მოკალულია გაბასპირი, მოკალული. დუღარი არ გადაკრა უცბად. ჩემ ძმაზე მინდა კაცო რაღაცა ვკითხვა, იმის გასაბმელად კი არა ვარ მოსული. ჰა, მიდი დაიწყე. 2 წუთის შემდეგ. 2 წუთის შემდეგო? ხო. აა, 2 წუთიო მარტო. ჰა, რა გითხრა იცი? ურიგოთ რო მოხვედიო, ურიგოთ ხო? ორმაგი არისო ფასი, ორმაგიო, აბა? ხო? ხო, კაი იყოს ორმაგი კაცო. მიდი დაიწყე აბა. რა უნდა დაიწყო ძალატანემ, ა? ჯერ ხო უნდა გადააბრუნოს ჭიქა. დაეხატოს შიგა გაშრეს, ა? ადრე როგორ იქნება, ჰა? აი, ქალო, რა ეს რა იჩმაზალო ტიპია, ე? კაი, რა თუნდა ამდენი რაღაცა კაცო, ჩახედე რა. ასეთი დაუმორჩილებელი ქალია ეს ქალბატონო სირანუში, ასეთი, აბა? ჩემ ქორს არ ვემორჩილები და თქვენ ვინა ხართ რო? ეხლა უნდა წაჭამოს ტვინი რა ამანა, ჰა? ჩემ ძმაზე მინდა კითხო რაღაცა, ეგა ხო გამოჩინება აქა? მე ხო უნდა დააცადო რა, გაშლეს რა, იმ სიმაღლეა რო უნდა გამოჩნდეს, ხო? ჰა? ვინა ყოფილა ესა, ე? ხო, მაღალი კი არის, ხო. ხო, კაი, დაველოდოთ, ჰა. ძლივს არ შეიგნო კაცო? ხო და აი ასეთ გაჭირვებაში გავზარდე გოგოებო, ჩემი გოგიტა ენაცვალოს დედა. საახალწლოდ ყველა რო ღორებს აკლავდა ხოლმე, ჩვენ არ აყვავდა. ბაკურა კიდე გარეთ აჭყვიტინდებოდა ხოლმე, თვითონ ჩვენც აყვავდა ღორები რო გოგიტას აღგონებოდა. მაშ რა ვიცი, რო ამართ სუმაგარ დუხებს ამჩუქნიდა და საიდან ჰქონდა ფული? რას აქ ჩუქნიდა? დუხებს. დუხებსა? საიდან აყიდულობდა? რა ვიცი, ხო არ შევეკითხებოდი. მამი და მისი ვაჭრობდა თელავის ბაზარში დუხებითა და ეტყობა ისაძლებდა ხოლმე. წავედი გოგოებო, ეხლა მე წავედი. რა გიჩქარებათ, იო? რავი, აბა ბაკურას გაუთავდებოდა საჭმელი და მოუმზადებ რამეს. ხო, მიხედეთ, სიო. ხო. გოგოებო, გოგიტა რომ მოვა, უთხარით რა, ისე თუ არ გადმოვა, ინტერნეტით მაინც დაგვირეკოს ხოლმე. მე და ბაკურასა ძალიან გვენატრება. სულ ეგრე იძახის, რატო არ მოდის ეგ დედა მოტ***იო. ხო, კარგი, გადავცემთ. აიმე, რამდენს ალაპარაკობს, თავი ამიდუღდა. რა ენერგია აქვს, გოგო მაგ ქალს. ეთერაზე მეტი. ნივაში რო პლედები იყო ჩემი საწავიდა. იგი დავრეცხე და კარადაშია და რა იყო რო? ნანულას ვაგინე და წამოვედი სახლიდან. მერე? აქ რაც მოხვედი ვარდო ხო არ მოგდევს ისევ საცემათა? ჰა? ეგ გააკლია კოლასა, ხო, ვარდო ცოლის ძმას წემდეს. ის კი არა ვარ მე. პრინციპში ისა ვარ, ხო. რა თაგინე, რა მოხდა? რათა და ვიღაცასთან დაეთრევა. რა სამოჯო? ნანულა! გღალატობთ ბიჭო! თითქმისა. კითხავთან დადის. შენ რა გითხარი? ეგრე ბიჭო, კითხავთან მეც კი ვიყავი. რასა? კითხავთან დადიხარ? მე მკითხავები ქალსა სახლში გაჩერებს მერე მიხო. ესე იგი თავზე აზიხარ რა. ვაიმე, შენ რო ვინმეზე იტყვი მაგას რა. რა იყო მერე მიხოც იყო მკითხავთან, რა მოხდა? მიდი. კითხავთან არა ისა კიდე. რასა უმქალო? ჯერ თუ გაუკეთე და მოსახსნელად დადის. მე რა უტვინო ხარიო ამ ხელა კაცი. კითხავი ჯადოს კი არ აკეთებს ბიჭო, ეგა სხვა არის. მართლა. ესე იგი არ მიკეთებს ნანულა ჯადოსა. მე ჯეუბედურო შენ. შენ კიდე ჯადოს გაკეთება გინდა? შეგი წაყიკლი ხო? ყიკლი გოგო აქ. მიდი არა უნდა ხარ, თუ ჯადოს არ მიკეთებს მაშინ და ჩამიცვი არა უნდა ხარ. მიდი მალე რა. ეხლა ვაი, ნანულა ჭყიტაშვილო, დიდ ცოდაში დგამ ფეხსა და არ გამოგადგება. რა ცოდვაში ქალო? ცივნიავს არ ვაკარებ ჩემ ძმასა. კოლა? კოლას რათა ჩაგრამ, ჰა? რაო, სახელიცა იცი? პირადობაცა ჩანს მანდა. რა გოპკიდეცა, ჰა? ვიმე, მირჩიე ქალო რა გავაკეთო? რა უნდა გააკეთო და ქმარსა პატივისცემით უნდა მოექცე, ხო? სიტყვა კარგო შაუბრუნო. აბა? ისა, კოლასა? კოლასთვის ჩემი ერთი სიტყვა კანონია. ხო? კანონია და იცოდე თუ არ გააკეთებ ამასა, ტარტაროზები გამოგიბავენ ბუქსირზე და წაგიყვანენ იქ ზევითა. მე ჯერ არ ვაპირებ იქ წასვლასა. სულ შენ აკითხავენ, აი? მაიცა ქალო. ცოტა დამრჩა სიცოცხლე? აი მე შოშმან, ხო? ბევრი დაგრჩა, მაგრამ აი გააჩნია როგორ მოიქცევი ბევრიცა და ცოტაცა, ხო. მე კარგი, ხო? წავედი, აბა. მოიცოდე. მოდი აქა. ბირი, ხო? შენ ამ ბოლო დროს სკლეროზები ხო არა გაქვს? არაფერიც არა მაქვს, აი გამოგიჭირე, ვერ გამოიცანი. მიდი, ფული გადაიხადე იქა. უი, ხო. აგერ მოდი ჩემთან. ბოდიში. ოქროს ღენები გაღმარო რა. აი შენ რო გაგაგდოს მიხობა რა გაგვეშველება. რა სამონჯო ხო არ გაგიჟდი, რატომ უნდა გამაგდოს? რა მე უთხრე იმ ქალმა? და რაღაცო, რავი, ანუ რო უღალატო არ რაღაცა ეგეთი, რავი რა. რა უნდა უღალატო ბიჭო, იქნება დაგიშვა ეხლა ეს თავში. კაი ვიყურე რა იყო და. ხო არა ვცადო მეცა. დაიცა ქალო. ეხლა არ გათხოვდი შენა. რა დრო შენი ღალატია ჯერა. ვაიმე ვცემ ეხლა ამას რა. რა ღალატი ბიჭო, მკითხავთან მინდა წასვლა. ხო. ეთო, ხო ვიყავით მე და ციო შეზე და ველაპარაკეთ არა? ხო, მაგრამ თქვენ ბაკურაზე და ციელაზე კითხეთ. პირადი კითხვები მაქვს მე. წავედი. მე თბილად მაინც ჩაიცი გოგო? ხო. შემიძლიანია რა. ცოტა არ მომეშვა გულზე. რო შჭამე? არა კაცო. ნანულა მეგონა ჩემი გიჟი და სულ ყველა გიჟები ყოფილ ხარ თქვენ და დავშვიდი ცოტა რავე. მე. მე ვეღარ მივიღებ მოგელ ყოველ დღე ამდენ კლიენტებს. რას ლაპარაკობთ ქალბატონო ეთერი? ფული იყოს და ისე კარგად მიიღებ, რომ რას ამბობ, რომ ამბობ? შენა ჩემი ჯანმრთელობა შენ ფეხებზე კიდია. აბა მიდი და შენ უმკითხავე. ასე თუ მოიმატა კლიენტმა, ხო? არ არის გამორიცხული მეც ვისწავლო. აბა კლიენტებს ხომ არ დავკარგავთ კაცო, ჰა? ხო, მიდი არე, ჩემი ტელეფონი რეკავს მომიტანე. ტელეფონი რეკავს. ვინ არის ნეტავი, ა? ნახეთ აბა. კლიენტი იქნება. ხო, შვილო, რაო? დედა, სადა ხარ გო ამდენი ხანი აღარ მოიდიხარ? მოვალ, კაცო, მოვალ. რა ხდება სახლში? იგე, ეთო ცაწყდა მკითხავთან უნდა წავიდეო და გავარდა. არ გაცივდეს, კაცო, ნერვიულობ. მე რა უნდა მაგასა მკითხავთანა? რად გაუშვი, გოგო? რა ვიცი, კაცო, მოდი მალე შენა რა, მოდი. ხო, კარგი, მოვალ. აი, ეთო ღამეკლდა ეხლა რა. რა იყო, რა არის? აი, ეხლა ესა. გამარჯობათ, ბატონო გამომძიებელო, როგორ ბრძანდებით? კარგად. სასისკი ჩაგიყარო თუ ხინკალი? არც ერთი მოგელ, აი, ქალბატონთან ამაქვს საქმე და. უნდა დაიჭირო? არა, კაცო, რას ამბობ? მკითხაობა მინდა. აა, ხო, მკითხაობა კი. აი, ეხლა კომუნისტები რო იყვნენ, არა? მაგაზე დაგიჭირავდნენ. აბა, კაცო, აბა. რა გინდა, აბა თქვი? ო, ისა, რა ქვიან, ნავთი ცისტერნიდან გაღმა უბანში ნავთი მაიპარეს და თვითონ რას ლაპარაკობ? კვალს ვერ ვადგენ, ხო და. თვითონ რას ლაპარაკობ? იქნება მეთქი დემეხმაროს მეთქი ეს ქალბატონი და. ხო. ძალიან ჩაინი პროფესია კი გაქვს. ხო, აბა. სანამ არ გაყიდიან მაგასა. მანამდე არ გამოჩნდება ეგა. ხო. როცა გაყიდიან, მაშინ გამოჩნდება. უნდა დაველოდოთ. დაველოდოთ. ხო, კარგი მაშინ დაველოდოთ, რა ვიცი. შენ ახლა მამხადე აქეთა? აი ახლა შენი ორსული ქალი მოდის აქა. ხო და მე ორსულებს არ აკითხაობ. მოკიდე ხელი და წაიღე სახლში. წაიყვანეო. შენ რა იცი რომ მოდის? ვიცი, როგორ არ ვიცი? აგე? What? გამარჯობა ხალხო. ბაჯარბისტა. წამო გოგო წავიდეთ სახლში. დაიცო კაცო, მკითხაობა მინდა. არ შეიძლება ორსულებს არ აუკითხაობ და წამო სახლში წავიდეთ რა. მე მართლა? ო, წადი რა, წადი ხო? კარგა იყავით აბა ვაიმე. მაიცა? მოიცადეო. თქვენა სახლში ერთი პატი გისმენთ. იმას ძალიან დიდი პატივი უნდა სცეთ, ტკბილი სული უნდა დაუბეროთ, რომ ოჯახში სიმშვიდე და კარგობა იყოს. გაიგეთ თქვენა? სიმშვიდეო, სიმშვიდეო. ხო, ახლა წადით, შააყოლეთ რა, წადითო. ვაიმე. ვის არ წავიდნენ რაცო? კელბატონი ეგერი დავთვალოთ ეხლა ჩვენ. მაგკითხავა, მთელ სოფელში არივდარია ყველაფერი. უნდა გავაგდებინო ეგა იმასა. მოგელასა. კიდე წამოყვები მე და ჩავარტყავ თავში რაღაცა ჩავაგდებენ შოქში. მიხო და მარო. ოე გამძარცეს. სახლში შემოგივარდა თვინე? არა, თქვენთან უბორნიაში. ხო, კარგათა ვარ. ბებო არ შეიძლება რომ ისე მოგეფეროთ. როგორ არ შეიძლება, მაგრამ ვიფიქრე, ცუდი პასუხები ხო არ მოვიდა მეთქი? შენა, მაიდა მეც მიმკითხავე, ოღონდ ყავას არ ავსო, აღზე მიმკითხავე. მე ამას ხარავ, არა, ძალიან გელნაცვა. რა საკავს ერთი შეყიდე, ბიჭო? მოგეჯან, მამაშორე ეს კაცი აქედანა, მინა მლანაძია. შენ ხო არ გინდა ეხლა რომ აი გაგრიჯო შუაზე შენ.